ჯანდაცვის სამინისტროში სპეციალური ბრიფინგი გაიმართა, რომელიც ქვეყანაში GMP სტანდარტების დანერგვას ეხებოდა. ესაა ახალი ვალდებულება ფარმაცევტული კომპანიებისთვის, რომელიც საწარმოო და სადისტრიბუციო პროცესის საერთაშორისო სტანდარტებთან გათანაბრებას გულისხმობს. ვალდებულება ძალაში 2022 წლიდან უნდა შევიდეს, რის გადავადებასაც ბიზნესი დიდი ხანია ითხოვს და რაზეც სამინისტრო კატეგორიულ უარზე იყო. ელენე გოგბერაშვილი დაესწრო ჯანდაცვის სამინისტროში პრესკონფერენციას. ელენე, მიიღო თუ არა მინისტრმა ვალდებულების გადავადების გადაწყვეტილება? Саломе, დიახ, იყო ამის მოლოდინი ყოველ შემთხვევაში ბიზნეს სექტორის მხრიდან, რომლებიც ამბობდნენ, რომ ბოლო 6 თვე იყო დარჩენილი 2022 წლამდე და მათი დიდი ნაწილი უმრავლესობა არ იყო უბრალოდ მზად იმისთვის, რომ მილიონობით ინვესტიცია განეხორციელებინა და ახალ სტანდარტზე გადასვლა მოეხდინა. დღეს, როგორც ცნობილი გახდა, ჯანდაცვის სამინისტრო არცვლის პოზიციას. ეს ვალდებულება კვლავ ძალაში შევა 2022 წლის 1 იანვრიდან. დღეს, როგორც აღმოჩნდა ამ შეხვედრაზე, რომელიც გაიმართა ჯანდაცვის სამინისტროში, ის ასოციაციები და ის კომპანიები არ დაპატიჟეს, რომლებიც უშუალოდ ითხოვდნენ ამ სტანდარტზე გადასვლის გადავადებას. მაყურებლისთვის, რომ უფრო გასაგები გახდეს, დღეს ფარმაცევტულ ბაზარზე დაახლოებით 70 საწარმოო ოპერირებს, აქედან მხოლოდ ერთეული კომპანიები აკმაყოფილებენ სტანდარტს, მათ შორის არიან მსხვილი ფარმაცევტული კომპანიები, ავერსი რაციონალი, ასევე GMP-ს წარმოება და ძალიან ბევრი საწარმო, რომელიც ბაზარზე ოპერირებს, არ არის მზად ახალ სტანდარტზე გადასასვლელად. თუმცა ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია აკეთებდა განცხადებას, რომ იყო 10-ზე მეტი კომპანია, რომელსაც ჰქონდათ სურვილი შეეთანხმებინათ ჯანდაცვის სამინისტროსთვის ახალ სტანდარტზე გადასვლის გეგმა. თუმცა, როგორც ცნობილი ხდება, ამ სტანდარტზე გადასვლის ვადებს ჯანდაცვის სამინისტრო არცვლის და ისინი კვლავ იქნებიან ვალდებულები ახალი სტანდარტის დაკმაყოფილება მოახდინონ უკვე 1 იანვრიდან. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ნიშნავს იმას, რომ მათმა უმრავლესობამ უნდა გააჩერონ წარმოებმა და მათი წარმოებული პროდუქცია ბაზარზე ვეღარ მოხდება. ჩვენ, რა თქმა უნდა, დაუკავშირდებით იმ კომპანიებს, რომლებიც უშუალოდ ითხოვდნენ ამ სტანდარტის გადავადებას და რა რისკები იქნება ამით ბაზარზე. ამის შესახებ მაყურებელი ინფორმირებული იქნება საღამოს საქმის კურსში.